Nu știu, tu când ești pe seba mai interesat, să mă întorci și rac, nu ești tu ca drogă, pe crop, tavar problema, să gândești asta pe bisprim. Ertirti problema ta gani, bator numai rac, lim, ceamot, ala, se cum o dezustă, ti comigine bulisa, ki tata nu schara una gaga, deci mare, ertim tavari, razeți, ce nu? Mereu că s-a bulus deputat, iar spaneți, se uțode, ce utahme pe lisa, ki tri, e sari harvezi, da, vacumi, ert guari, si sari ele, martelo bitor, gat, pilisi, sa masul lebel, heli sub leba, și magalitat, când se ghidliat, magalitat, ganat leba, sa ndaka și rebit, ganat lebi, sa kaloko sam sa husmi, a kit hot, arhitectur, arhitectur, da se șemi, magram, ai ergoli, romelic, stavi da bolomdi, ai hebda, în probleme bis identificare bas, modzie bas, ședere bas da, ertugari, samo cum e do gheg mizdade bas, razet naționale obrajul dicilor, baton mamera ma, isa obrajul romelis gahte boda dam cu eti, scuade scuade organizatie bis admiram, mai aseti xagui, da aseti kalaki guin, da aseti, da se ședek, aseti sam sa huru, ce nargok, da, spero, ras spero ze ce sa uro, tho, bratom gaz arabi narahsenem, am spero sa cuia, am spero sa cuia sa gzao mozraubis, sa tho e bis da mozraubis organizatie spero, romelis ramdeni momi ჯნავე ასეთ მიმართულებას ქალაქის თავის სამსახურში. Კონკრეტულად საუბრობთ ფაქტობრივად აცხადებთ რომ მერია ამ პასუხისმგებლობას არ იღებს საკუთარ თავზე. Არიღებს, ვერ იღებს, იცით რა არის, ეს შეფასება არის ხოლმე შემდგომ არჩევნებზე მოდის ხოლმე, მაგრამ ამ მომენტში რომ ვერ იღებს, ეს არის ფაქტი. თუმცა იგივე ირაკლი ქვინაძემ უნდა ითქვა სამ შემთხვევაში იქიდან გამომდინარე რომ პირდაპირ ერთში გვერდებოდა დეტალურად განვიცხადა თუ კი ბატონო ესე იგი ახსნე იმას რომ მაგალითად მაგალითისთვის გეტყვით მოგახსენებთ ახლა რომ ძალიან გავრცელებულია ახლა მე ცალკე გვერდი დაუთმე ამას ჩემს სოციალურ გვერდზე Facebook-ში ერთგვარი სოციალური რეპორტინგის ანუ გამოვლენის იმ უწესრიგობების რომელიც ადამიანის ჯანმრთელობაზე სიცოცხლეზე საცობზე და არ ვიცი რაღაცაზე მოქმედებს მე მაგ ბანალური მაგალითი შუქნიშანი რომელსაც ეფარება ხისტოტი შუქნიშანი ეკუთვნის სულ სხვა სამსახურს და ეს ხე რომელიც ფარავს მაგალითად კავსაძისა და ფალიაშვილის გადაკვეთაში ხომ ხე ეფარება პირდაპირ ან პეკინისა და თქვათ მიცკევიჩის კვეთაზე სადაც ფოთლებშია ჩამონტაჟებული. როდესაც ამონტაჟებდნენ ამ შუქნიშანს მივიდა ჩვენი თანამოქალაქე და ეუბნება რომ ისე რა ტოტები ეფარება. ისე ეუბნება რომ მას არ ეხება. ესმით, ანუ უცხებრივი მე არ მეხებას პრინციპი, ხო? და თბილისის საქალაქო ტრანსპორტის სამსახურში არსებული მოძრაობის ორგანიზაციის პატარა ჯგუფი, მაღალ რანგის პროფესიონალებს, რომელიც ოდენ 8-10 ადამიანისგან შედგება, ის ვერ არის გადაწყვეტილების მიმღები, ის ვერც იქნება დამკვეთი. აი მაგალითისთვის გეტყვით. Საკმაოდ ბევრი საუბარია, მაგრამ ახლა სწრაფი გადაწყვეტილებების და სწრაფი ნელა სიჩქარის და სწრაფი გადაწყვეტილებების და მოქმედების დროა. აი მაგალითისთვის ხშირად ვამბობთ 26 მოგაცემოთ სააკაძის მოედანზე წარმოშობილ საცობზე და იცით გმარება დაგეგმარება ერთ-ერთი არის რაზეც მე მოქმედება თქვი რა თქმა უნდა ბატონერებისნაირი ბატონი გიგასნაირი ბატონი გივიშავდიასნაირი ადამიანი ჩვენ ეს პერიოდი გავიარე როდესაც ჭაღარა თმა და 40 წელს გადაცილებული ასაკი ხო ეს დანაშაულად თუ არა ნუ ძალიან ცუტონა თითლებოდა და ნუ სამწუხაროდ თუ საფეთნიერო არასდროს არ ითქმებოდა ჩვენთვის საზოგადოებისთვის ამ შემთხვევაში ცუტონად და ფაქტია რომ ეს დრო მაინც მოვიდა იმიტომ რომ მათემატიკის მასწავლებელი როდესაც ბავშვს მიუყვანე 13-დანოთ ხო ის ამოწმებს ამ ბავშვს რა დონეზე იცის მათემატიკა და ვერავითარ შემთხვევაში ამ დონიდან ვერ დააწყებინებს აი ჩვენ ეს პერიოდი დაუბრუნდით რომ ისევ პროფესიონალებს რა თქმა უნდა, ბატონო მერაბ, რა სახის თქვა ალტერნატიულ მარშრუტებზე შეიძლება იყოს აქ საუბარი, რა თქვა, თქვა დედაქალაქ. Თქვენ ნუ წარმოიდგენთ იმ ტრამვაის, რომელიც დაგრიხინებდა ჩვენ ძველს ქალაქში. Შესანიშნავი ტრამვაი აქვთ, ესეთი ვერ წარმოიდგენთ. Ნუ როგორ ვერ წარმოიდგენთ ჩვენს გაფთან ანახ შესანიშნავს და სამწუხაროდ ის არეალები, რაც ტრამვაისთვის იყო დათმობილი, დიახ, დათმობილი სამწუხაროდ უკვე გაუქმდა. Magram დარწმუნებული ვარ რომ ქალაქს მოუხდება ამაზე ფიქრი, არის მარშრუტები, მაგალითად ავჭალის ზატკეცილი, სადაც ტრამვაი არსებობდა, რაღაც რესურსი არის, მაგალითად დიღომი გლდანის შემაერთებელი ხიდი, სადაც ეს რესერვი დაგეგმილიც კი იყო ეს ტრამვაის ისა. Არის მოსკოვის გამზირზე კიდევ, მოკლედ ადმინისტრირების მოძრაობის ორგანიზაციით, საზოგადოების ტრანსპორტის უპირატესობით და ტრამვაისა და კიდევ სხვა საზოგადოების ტრანსპორტის განვითარებაში არსებობს რეზერვები. Სწორედ ამ რესურსების ამოწურვის შემდეგ არის ფიქრი აუცილებლად და წე ეხლა შეიძლება მაღაზე ფიქრი კონკრეტულად რა ღონისძიებებია კიდე ჩასატარებელი მან კიდევ ერთხელ მეორებ ამისთვის საჭირო არის ერთიანი სატრანსპორტო სქემის გაკეთება თავისი ანგარიშით სამწუხაროდ ისიც მინდა აღნიშნო ახ არ არის სირცხვილი ამისი აღიარება რომ ჩვენ ამ დარგის სპეციალისტები არ აქვს ტრანსპორტის კარგი სპეციალისტები ჯგუფები შეიძლება უცხოელებს დავესესხოთ თხოვოთ დახმარება ამ საკითხში
Mitu proiecta generalul gegmis concursului care a mutat de bune. Mecanizăm gândesc aderăm mîm dinere obsam etabze. Mîm despre dar tu ne bolivari cine da ich da ich mare nu schoile obsam să câte chef și mîm tot mat motivul avem am da.